საქართველო-პოლონეთის ურთიერთობების გაღრმავებაზე ახალი არასამთავრობო ორგანიზაცია იმუშავებს. ხიდი საქართველოსა და ხიდი პოლონეთისათვის ორი არასამთავრობო ორგანიზაციის დაფუძნების პრეზენტაცია დღეს ევროპის სახლში შედგა. ორგანიზაციების წარმომადგენლები სამომავლო სამოქმედო გეგმებზე საუბრობდნენ. თანამშრომლობა პოლიტიკური ასპექტის გარდა განათლებისა და კულტურის სფეროებშიც იგეგმება. Rich history, rich culture, not only ჩვენ ვცდილობთ ამ ორგანიზაციის დაარსებით, რომ ხელი შევუწყოთ საზოგადოების დაახლოებას, ერებს შორის დაგროვილი გამოცდილების გაზიარებას და შევეცდებით, რომ ჩვენი გამოცდილება გამოვიყენოთ იმისთვის, რომ საქართველოს უფრო მეტად იცნობდნენ პოლონეთში და ასევე პოლონეთი გაიცნონ საქართველოში. That we have in Poland. უკვე მესამე წელია საქართველოსთან ვთანამშრომლობთ. ორგანიზებას უწევთ ქართულ დღეებს არა მხოლოდ კრაკოვში, არამედ სხვა ქალაქებშიც. ბევრი გეგმა გვაქვს სამომავლოდ საქართველოსთან. პირველ რიგში სასწავლო სამეცნიერო, სპორტული და ახალგაზრდული გაცვლითი პროგრამების განხორციელება. ჩავატარებთ პოლონეთის დღეებს საქართველოში, რაც ორივე ქვეყნისთვის ძალიან მნიშვნელოვანია. To Georgia, what to see in Georgia.